ხელისუფლებაში მოსული ბიზნესმენის პირველი შეხვედრა ბიზნეს წრეებთან და პრობლემები, რომლებზეც კერძო სექტორი დღეს ალაპარაკდა. ქორთიარდ მერიოჩი ბიძინა ივანიშვილს მოუსმინეს. ქართული ოცნების ლიდერმა ბიზნესის განვითარების საკუთარი ხედვა წარმოადგინა და პირობა დადო, რომ არ დაუშვებს მონოპოლიებსა და ზეწოლას ხელისუფლებისგან. შეხვედრა თავდაპირველად 80 ადამიანზე იყო გათვლილი, მაგრამ შეკრებაზე 100 მეტი ბიზნესმენი მივიდა. მათ შორის საბანკო, სადაზღვევო, ფარმაცევტული, ნავთობპროდუქტებისა და სამშენებლო სექტორის წარმომადგენლები. შეხვედრის ზოგიერთმა მონაწილემ დღეს ღია დისაუბრა წლების განმავლობაში ხელისუფლების მხრიდან შექმნილ პრობლემებზე. Ra problemebi daasakheles biznesmeneba da dapirebebi miiges shekhodris monatsilema Ivanishulisgan. Sam saatian shekrebas imeda darsali adevnebda tols da akhla is pirdaper etershi moguqeba ra khteboda darbashi. Imeda vinestreboda dghevandel shekhodras romeli tsnobili biznesmenebi iqne kortiart meriotchi da rogori aris dghes mati ganqoba akhali khelisuflebis mosvlis shemdeg. Უპრესენდენტო დიდი ინტერესი იყო ბიზნესმენების მხრიდან. აქ იყვნენ ფაქტურად ყველა წამყვანი კომპანიის პირველი პირები. TPC ბანკიდან მამუკა ხაზარაძე, დავით ბუცხრიკიძე, ბანკი რესპუბლიკა, ლაშა პაპაშვილი, კომპანია ვისოლი, სოსო ფხაკაძე, ასევე ლუკოილი, შავლეთ მიშველაძე, კომპანია ჯეოსელი, ოსმან თურანი. ვერსიატა კურტანიზე ფაქტურად წამყვანი კომპანიების პირველი პირები ესწრებოდნენ შეხვედრას ბიძინა ივანიშვილთან და ეს არის ქართული ოცნების ლიდერის პირველი შეხვედრა ბიზნესმენებთან. აქ 250 ადამიანზე ბევრად მეტი ესწრებოდა ამ შეხვედრას. ივანიშვილმა ბიზნესმენებს მიმართა და განაცხადა, რომ ის რომ ამის შემდეგ ვერასოდეს ვერ ჩაერევა სახელმწიფო ბიზნესში, დაპირდა მათ, რომ იქნება საარბიტრაჟო სასამართლო. ასევე ბიზნესი უნდა გათავისუფდეს ყოველგვარი ჩარევისაგან, ხალხის დასაქმება თავისუფალმა ბიზნესმა უნდა შეძლოს. დღეიდან ვერავინ გაბედავს ბიზნესი და შანტაჟოს და ასევე აღკვეთავს ის ხელისუფლების და ბიზნესის მეგობრობას, როგორც ეს აქამდე იყო. ივანიშვილმა ბიზნესმენებს მიმართა, რომ მათზეა ძალიან დიდი იმედები დამყარებული და ბიზნესმენები თავისუფლებას და სახელმწიფოს მხრიდან ჩაურევლობას ძალიან სწრაფად იგრძნობენ. მან ასევე მიმართა ბიზნესმენებს, რომ სახელმწიფო არ შეეგუება მონოპოლიას, რაც აქამდე იყო. დასახვეწია შრომის კოდექსი და უნდა დავიცვათ მოქალაქეების უფლებები. კაცრად გააფრთხილა ბიზნესმენები, რომ კარტელური შეთანხმებები დღეიდან არ იქნება ქვეყანაში და ამას კაცრად გააკონტროლებს ანტიმონოპოლიური სამსახური. ასევე მოუწოდა, რომ ქვეყანაში დღეს ძალიან არარეალური ფასებია და ამ ფასებზე დღეიდანვე იზრუნონ. შეგვიძლია ნახოთ ეს ინფორმაცია. მე პირადად გვირდებით, რომ ვერავინ ვერ გაბედავს და თუ ვინმე გაბედავს, ჩვენ გვაქვს მექანიზმები და მე შევქნი, მე შემიძლია კონტროლის მექანიზმები შევქნა, რომ ვერავინ ვერ გაბედავს მომავალში და აშანტაჟოს კერძო მესაკუთრე და ხელი ჩახოს კერძო საკუთრებაში. ეს უნდა გახდეს საწინდარი იმისა, რომ საქართველოში ჯეშმარიტი საინვესტიციო გარემო მივიღოთ. ჩემი მხრიდან გარანტიას გაძლევთ, რომ ვერავინ გაბედავს ბიზნესში ჩარევას და საქართველოში შეიქმნება უპრეცედენტო დამოკიდებულება ბიზნესთან, რომ ბიზნესმა უნდა განავითაროს დღეს ქვეყანა, განაცხადა ივანიშვილმა შეხვედრაზე. შეხვედრის შემდეგ კი ჟურნალისტებისათვის ჟურნალისტების შეკითხვებს უპასუხა. მე მგონი, რომ ჩვენ ვიგრძენით ერთმანეთი, პირველი ნდობის შეხვედრა იყო ეს. ჩემი მხრიდან გარანტიები, რომ ხელისუფლება იქნება ასეთი, მათაც შევახსენე, რომ მონოპოლიებს არავითანთ და კარტელურ შეთანხმებებს არავითანთ, რომ ფასები უნდა იყოს საბაზრო. აი ამაზე ქონდა ორფრივი საუბარი, ჩვენი მხრიდან და მათი მხრიდან. ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ საქართველოში მაქსიმალურად იყოს დაცული კერძო საკუთრება და არ მოახერხოს არც ერთ შემთხვევაში ჩინოვნიკმა კანონის გარეშე და კანონის ზემოდან მოახერხოს ჩარევა კერძო საკუთრებაში და ჩაერიოს კერძო ბიზნესში. მათი მხრივ შევახსენე და თხოვე დღეს, რომ ვისაც აქვს დამოკიდებულება ფასებთან და მონოპოლიებთან, ვისაც აქვს ურთიერთობა და ვინც მონაწილეობენ კარტელურ შეთანხმებებში, უარი თქვან, რომ ჩვენ აუცილებლად შევებრძოლებით კანონის სახით, მხოლოდ კანონით, დავაფუძნოთ ანტიმონოპოლური კომიტეტს და ჩვენ არ დაუშვოთ დღევანდელ მდგომარეობის გაგრძელებას საქართველოში, რომ დღეს პრაქტიკულად ეკონომიკა მონოპოლიებით და კარტელური შეთანხმებებით იმართება. ამ შეხვედრას ფაქტურად ყველა იმ ბიზნესის პირველი პირი ესწრებოდა, რომლებიც წლების განმავლობაში სახელმწიფოსთან ასოცირდებოდნენ. ჩვენ შეხვედრის შემდეგ ვესაუბრეთ ამ ბიზნესმენებს, შეგვიძლია მათი შეფასებები მოვისმინოთ. ჰოი.
Ქართულ ბიზნეს, ქართულ ბიზნეს ბოლო 20 წლის განმავლობაში პრობლემებია. რა პრობლემები კონკრეტულად? თუნდაც ერთი მაგალითი. ბევრი არ ეხა ბევრი პრობლემაა ელემენტარულად. თუნდაც ბოლო წლის განმავლობაში განვითარებული პრობლემები, რომელიც ასევე იყო გამოწვეული პოლიტიკური, ესე თქვათ, დაპირისპირების გამო ძალიან ბევრი სტრუქტურა, ბიზნეს სტრუქტურა დაზარალდა და მე ვფიქრობ, რომ ესეთი რაღაცა მომავალში საქართველოში აღარ მომხდეს. მას როგორც არავის, ალბათ ესმის ბიზნესის პრობლემები მისი წარსულიდან გამომდინარე და ბიზნესს იმედი აქვს, რომ იქნება დადებითი დინამიკა. შეღავათიან პირობებს მოვითხოვდი პირველ რიგში სოფლის მეურნეობისთვის, ვითხოვდი და ეხლაც ვითხოვ და ზოგადად საქართველოს ადმინისტრებას და რესურსს თუ შევამცირებთ, ჯობია ბიზნესში. მეუნდელი შეხვედრა არის თუ არა იმის სიგნალი ბიზნესმენებისთვის, რომ სახელმწიფო აღარასოდეს ჩაერევა ბიზნესის საქმიანობაში? ზუსტად ძალიან კატეგორიულად ითქვა ეს, რომ ანუ ჩვენ გავემიჯნებით ერთმანეთს და ბიზნესი ყველა იქნება თავის ადგილას, რომ ასე ეს ძალიან კაფიოთ ითქვა და ანუ შეხვედრას. ამ თქვენ ამის იმედი გაქვთ? რასაკვირველია. რამე შენიშნები გქონდა დღეს ნიმოდიშვილთანის თაობაში? არა, აბსოლუტურად ძალიან კარგი დადებითი მოვალზე ორიენტირებული მესიჯები, ძალიან დადებითი ჩატარდეს. იყო თუ არა ნამდვილად სახელმწიფოს მხრიდან ბიზნესში ჩარევის მოსაზრებები? ჩვენი შემთხვევა, ჩვენ ვინაიდან ვართ ძალიან ელიასონეს წარმომადგენლები, ამიტომ ჩვენ რაც არ უნდა იყოს მივიყვებით ელიასონეს ინსტრუქციას, ასე რომ ჩვენ ამ შემთხვევაში ძალიან გამონაკლისები შეიძლება ჩაითვალოს ჩვენი შემთხვევა. ბიზნაიონიშვილმა დღევანდელ შეხვედრაზე ბიზნესის მთავარი პრიორიტეტი გამოყო, ეს იქნება სოფლის მეურნეობა და შეიქმნება რძისა და ხორცის გადამამუშავებელი საწარმოები. გმადლობთ იმედა, ეს იყო იმედა დარსალია, რომელმაც ქორთიარდ მარიოთში სამსაათიანი შეხვედრის შემდეგ გაკეთებული განცხადებები გაგვაცნო პირდაპირ ეთერში.